გაწვნისთვის 7 წლამდე ციხე ემუქრება ჟურნალისტს, მაშინ ჟურნალისტისთვის პირდაპირ მნიშვნელობით კისრის მოტეხვის მცდელობისთვის რასასჯელი უნდა მოქმედებდეს? Როგორ ფიქრობთ? სახეში შეფურთხებისთვის, სახის ძვლების ჩამწვევისთვის, რასაც არ უნდა ფიქრობდეთ, ცდებით, იმიტომ რომ სისტემას ეგ არ აინტერესებს. არც არავის დასჯა უნდა, მოძალადის ორდენებით შემკობა უნდა, მედიის გაუქმება უნდა და კიდევ ალბათ 1000 რამ, რაც უკვე ჩვენ არ გვაინტერესებს. სერბეთის პრემიერ ვუჩიჩსაც ბევრი რამ უნდოდა. თავისუფლება მზიას. საქართველოში უწყვეტი პროტესტის ნაცემი და დაკავებული აქტივისტების და ჟურნალისტების ფონზე ხშირად გვესმის ბელორუსთან პარალელები. რაც 2020 წელს ბელორუსში ნახა მსოფლიომ პერიოდულად ჩვენს რეალობაში ახლა ხდება. თუმცა განსხვავება ბევრია. შესაბამისად, ასევე ხშირად გვესმის, რომ საქართველოს ბელორუსიზაცია ვერ მოხდება. ახლა, როდესაც საქართველოში ჩვენი დროის პირველი ჟურნალისტი ქალი ციხეში სასჯელს იხდის, ხშირად უკვე მილიციად წოდებული სამართალდამცველისთვის, სილის გაწვნისთვის. გადავწყვეტეთ ვესაუბროთ ოლგა ლოიკოს, ბელორუს ჟურნალისტს, რომელიც ლუკაშენკოს რეჟიმმა ციხეში ჩასვა და ტერორიზმშიც კი დაადანაშაულა. ოლგა ტუტბაის ბელორუსული გავლენიანი და მასშტაბური მედიის მთავარი რედაქტორი იყო. დღეს ეს მედია აღარ არსებობს, მაგრამ არსებობს გეგმა B. ასე ქვია ახალ მედიას, რომელსაც ისევ ოლგა უდგა სათავეში და ისევ ლუკაშენკოს რეჟიმზე წერს. სამი წელი გახდება მალე მარტში, მას შემდეგ რაც გამოგიშვეს წინასწარი დაკავების იზოლატორიდან. როგორი იყო ეს 10 თვე? ეს განსაკუთრებით საინტერესოა იმ კონტექსტის გამო, რაც ახლა გვაქვს საქართველოში. ჩვენი დროის პირველი ჟურნალისტი ქალი პატიმრობაშია, მზია ამაღლობელი. მაინტერესებს რამდენად გსმენიათ მისი პატიმრობის შესახებ, მისი შიმშილობის შესახებ. На самом деле это очень сложный вопрос. სინამდვილეში ეს ძალიან რთული საკითხია. მსმენია დიახ ქართულ კოლეგებზეც და ასევე სხვების შესახებ, იმიტომ რომ როდესაც ეს სიტუაცია თავად გაქვს გავლილი, ამას ცოტა სხვაგვარად აღიქვამ. ეს შენთვის არ არის უბრალოდ ახალი ამბავი ან სტატისტიკა. ამ დროს გახსენდება, რაც გადაგხდა თავს და აღიქვამ იმას, რაც რეალურად ხდება. დეტალებში წარმოგიდგენია, როგორ მიმდინარეობს ეს ყველაფერი. რაც შეეხება შიმშილობას, სინამდვილეში აქ რთულია შეადარო გამოცდილებები, რადგან ბელარუსულ წინასწარი დაკავების იზოლატორებში, მაგალითად, ჩემ კოლეგებს შორის, რომლებიც ჩემამდე ჩასვეს, ეს საკმაოდ გავრცელებული პრაქტიკა იყო, ანუ უფლებების დაცვა შიმშილობის გზით. ჩემ დროს ეს უკვე ფაქტობრივად აღარ მუშაობდა, მეტიც ეს ბევრად აუარესებდა ციხეში ყოფნის პირობებს. და როგორც წესი, ადვოკატიც და თანასაკნელებიც ცდილობდნენ გადაფიქრებინებას ასეთი ნაბიჯებისგან, რადგან ეს უკვე აღარ მუშაობდა. დისციპლინის გამკაცრება და თავისუფლების შეზღუდვა ისეთი ტემპებით მიმდინარეობდა, რომ პრინციპში ამ გზით ვერაფრის დაცვას ვერ შეძლებდი. თანაც ეს დიდ ზიანს აყენებს ჯანმრთელობას და ჯანმრთელობის რაიმე პრობლემის გამოსწორება წინასწარი დაკავების იზოლატორის პირობებში, ყოველ შემთხვევაში ბელარუსულის სამწუხაროდ აბსოლუტურად შეუძლებელია. სასწრაფო დახმარება აბსოლუტურად პირველყოფილია. მაქსიმუმ ტკივილგამაყუჩებელი აბები, პარაცეტამოლი. Максимум там обезболивающие таблетки, парацетамол какой-нибудь. მინდა დავაზუსტო აუდიტორიისთვის. ესე იგი, როდესაც თქვენ დაგავატიმრეს, ეს იყო 2021 წელი, ანუ 2021 წელს უკვე იცოდით, რომ სისტემა აღარ რეაგირებს პროტესტის რადიკალურ ფორმებზე, რომელიც ემსახურება ადამიანის უფლებათა დაცვას. ანუ, როდესაც ამბობთ, რომ აზრი არ ჰქონდა, გულისხმობთ, რომ სისტემა აღარაფერზე აღარ რეაგირებდა. Да, если вот еще мои сокамерницы. ჩვენ უკვე ზუსტად ვიცოდით რა იქნებოდა პასუხი და თუ ჯერ კიდევ ჩემი თანასაკნელები, რომლებიც ჩემამდე ჩასვეს, მეუბნებოდნენ, რომ დავუშვათ თუ დიდი ხანი არ მიგიღია წერილი შეგეძლო გამოგეცხადებინა შიმშილობა და გეცადა მიგეღო ეს წერილები, 2021 წლის მაისისთვის სრულად გასაგები იყო, რომ ამაზე რეაქცია ცალსახად კარცერი იქნებოდა და უბრალოდ თელ კამერას ფიზიკურად გაუსწორდებოდნენ. ადამიანის გადაყვანა შეეძლოთ უბრალოდ სხვა კამერას დავუშვათ კვირაში ერთხელ. ამით ამსხროვდნენ მთელ რუტინას, მთელ ისედაც მინიმუმამდე დაყვანილ ფსიქოლოგიურ მდგომარეობას, აფერხებდნენ მიმოწერას. ვითომ წერილები არ მოგვდიოდა იმის გამო, რომ არასწორად იყო მითითებული კამერა. სორი, ვერ გიპოვეთო და ასე შემდეგ. ყველა ხვდებოდა რა მოჰყვებოდა ამას. წერილებს არ მოგცემდნენ და საგრძნობლად გაგვიუარესებდნენ პირობებს. ხშირად ვადარებთ საქართველოში მიმდინარე პროცესებს ბელარუსში მომხდარს. იმიტომ რომ ბელარუსული 2020 წელი ჩვენი სამოქალაქო საზოგადოებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი იყო. საინტერესო ასეთი გამოცდილების მქონემ, როდის გაიაზრეთ სისტემის წინააღმდეგ ბრძოლის რა მეთოდი შეიძლება იყოს ეფექტური.
могут быть эффективны. Понимаете, проблема в том, что იცით, პრობლემა ის იყო, რომ ბოლომდე ჩვენი მუშაობის ბოლო დღეებამდე ვცდილობდით არა სისტემასთან ბრძოლას, არამედ ჩვენი სამუშაოს შესრულებას. ანუ წერას იმის შესახებ, თუ რა ხდება ბელარუსში. და გარკვეულ მომენტამდე, ალბათ 2020 წლის ბოლომდე, გვეჩვენებოდა, რომ ამან პირადად ჩვენ შეიძლება დაგვიცვას რეპრესიებისგან. რადგან ჩვენ არც ერთ მხარეს არ ვართ. არ ვუჭერთ მხარს არც ერთს და არც მეორეს. ჩვენ ვცდილობდით ვიყოთ ობიექტურები, ბოლომდე ვცდილობდით. თუმცა უკვე აკავებდნენ ხალხს. უკვე ყველაფერი ვიცოდით და ვწერდით ბევრ ტექსტს, რეპორტაჟს, ნაცემი, დასახიჩრებული და რეპრესირებული ხალხის შესახებ. გვეჩვენებოდა, რომ მაინც ვცდილობთ პროფესიულ ასპარეზზე დარჩენას, თუმცა სინამდვილეში ეს საკმაოდ რთულია. როდესაც შენ გვერდით ადამიანს ცემენ და ის ვინც სცემს არანაირად არ ისჭება, ხვდები რომ საუბარი არ არის სამართლებრივ საფუძვლებზე. აქ განუკითხაობა ხდება და თანამდებობრივი მოვალეობების ჩარჩოში ვეღარ რჩები, უბრალოდ იმიტომ რომ შენ თვალწინ ვიღაცას ასახიჩრებენ. და მართლაც რთულად გამოდიოდა ამ ბალანსის შენარჩუნების მცდელობები და მეორე მხარისთვის სიტყვის მიცემის მცდელობები, თუმცა ჩვენ პატიოსნად ვცდილობდით ეს გაგვეკეთებინა, მაგრამ ეს ალბათ არ მუშაობს და არ აძლევს ჟურნალისტებს არავითარ იმუნიტეტს. მე მქონდა დიდი იმედი, საკმაოდ სულელური, მაგრამ როდესაც ციხეში ზიხარ, ვიღაცის იმედი უნდა გქონდეს, უნდა იცოდე, ხვდებოდე, რომ შენ გამო ვიღაც ცდილობს, ზეწოლას ახდენს, რომ არსებობს ვიღაც, ვისთვისაც სულ ერთი არ არის, რომ ჟურნალისტების დიდი ჯგუფია ციხეში. 21 წლის გაზაფხულზე და ზაფხულში ბევრი ჟურნალისტი, რამდენიმე ათეული აღმოჩნდა ციხეში. ჩვენ იმედი გქონდა, რომ იქნება ვიღაც. შეიძლება იგივე რაც რეპორტიორებმა საზღვრის გარეშე გააკეთეს. უჩივლეს ალექსანდრ ლუკაშენკოს საერთაშორისო სასამართლოში იმის გამო, რაც გაუკეთა ჟურნალისტებს. იმიტომ რომ სინამდვილეში 40-ზე მეტი ჩემი კოლეგა აქამდე ზის ციხეში 10 წელზე მეტი ვადით. ალბათ 5-7 ადამიანი მაინც ზის ასეთი ვადებით. სინამდვილეში ჩვენ ამისთვის მზად არ ვიყავით და არავითარი რეცეპტები არ გვქონია რომ ჟურნალისტები ვართ. ჩვენ არ დაგვიმხია ხელისუფლება. ჩვენ არ ვიცით ხელისუფლების დამხობა. ჩვენ არ გვქონია არავითარი მეთოდური სახელმძღვანელოები, რასაც გამოძიება დაჟინებით გვტენიდა. ვითომ ჩვენ ვიღაცის ინსტრუქციებით ვმოქმედებდით. ჩვენ ვმოქმედებდით ისე, როგორც ჟურნალისტიკის ფაკულტეტზე გვასწავლეს, როგორც მსოფლიო დონის სპეციალისტები გვასწავლიდნენ, თუ როგორ უნდა გვემუშავა კრიზისის პირობებში. და რა თქმა უნდა, არავის ჯეროდა რომ ასე მოხდებოდა, რომ რეპრესია ასეთ მასშტაბს მიიღებდა. ჩვენ მზად ვიყავით იმისთვის, რომ ჩაგვსვამდნენ. ცოტა ხნით, ალბათ 1 დღეღამე. 15 წელი, რომელიც ჩემმა კოლეგამ იგორ ლოსიკმა მიიღო, ეს ყოველ წარმოუდგენელი იყო, მით უმეტეს რომ მან ეს 15 წელი მიიღო ჯერ კიდევ იქამდე, სანამ დაიწყებოდა მასობრივი პროტესტები. ალბათ რომ გვცოდნოდა რით დამთავრდებოდა ეს ყველაფერი, ჩვენ სხვაგვარად ვიმოქმედებდით, იმიტომ რომ ერთია, როდესაც ეს შენი პირადი გზა არის და შენ მას თავად ირჩევ და საკუთარი თავისთვის, დავუშვათ მე ვარ პოლიტიკური ლიდერი და საკუთარ თავს მომავალში ნელსონ მანდელად ვხედავ და მივდივარ ამ გოლგოთაზე, ვიტანჯები და პასუხისმგებლობა მაკისრია მე, მაგრამ როდესაც შენ უკან რედაქცია, უამრავი ხალხი ჩვენთან ერთდროულად ციხეში ჩაჯდა 13 ადამიანი, ეს ძალიან ბევრია. ზოგი ასაკშია, ზოგს დაავადება აქვს, ზოგს პატარა ბავშვები ჰყავს, ზოგს კლაუსტროფობია სჭერს. ზოგს პანიკური შეტევები, ეს ბევრად უფრო რთულია ფსიქოლოგიურად, იმიტომ რომ დაიტანჯო პირადად ეს ადამიანის პირადი არჩევანია და შენ ამაზე პასუხს აგებ. როდესაც შენ გვერდით შენი კოლეგები არიან, რთულ სიტუაციაში აქ ამ არჩევნის ფასი ცოტა იცვლება. ეს უკვე ერთგვარი გაფართოებული თვითმკვლელობა გამოდის, როდესაც სხვების ნაცვლად იღებ გადაწყვეტილებას. აი ასე ვიქცევით. ძალიან მიხარია რომ ზოგმა ჩემმა კოლეგამ მოახერხა გამოსვლა. შეძლეს მოლაპარაკებების განხორციელება, მათთვის სხვებიც ახორციელებდნენ მოლაპარაკებებს და საბოლოოდ მოახერხეს გამოსვლა. ბევრმა მოახერხა წასვლა და ახლა მუშაობა აკეთებენ სასარგებლო საქმეს, რადგან კარგად უნდა ხვდებოდეთ, რომ ციხეში ჯდომა აბსოლუტურად უაზრო საქმეა. თუ რაიმის დამტკიცება გინდა, სწორედ ციხეში ჯდომის ფაქტით, პირველ რიგში გასათვალისწინებელია, რომ საკმაოდ მალე ყველას ავიწყდება ეს. ანუ, შენი ოჯახი დიდხანს დაიტანჯება, შენი მეგობრები, ახლობლები. ეს მოკლავს ოჯახის ყველა რესურსს, ხშირად ანადგურებენ ოჯახებს.
ბევრი ჩემი კოლეგისთვის, მეგობრისთვის წინასწარი დაკავების იზოლატორში 1 წელიც კი საკმარისი აღმოჩნდა, რომ ფაქტობრივად ოჯახის გარეშე დარჩენილიყვნენ. გაეფუჭებინათ ურთიერთობა შვილებთან, მშობლებთან, იდანაშაულებ თავს, სხვებიც გადანაშაულებენ. მოკლედ, ურთულესია მთელი ოჯახისთვის და ციხეში შენი ყოფნა ნაკლებად დაამტკიცებს რამეს. ხალხის უმრავლესობა ამას ვერც კი შეამჩნევს, ხოლო ვინც შეამჩნევს, მალე დაივიწყებს. აი მაგალითად, ჩემი ნათესავები მიყვებოდნენ, ხშირად გვეკითხებოდნენო, თქვენები უკვე გამოუშვესო? ჯერ არ გამოუშვიათ? უი, ჩვენ გვეგონა დიდი ხნის წინ გამოუშვესო. ანუ მათთვის ეს ისეთი ისტორია ახალ ამბებში რომ გაჟღერდა და მორჩა. ამის შესახებ ხომ ვერ დაიწერება ყოველთვიურად, რომ ადამიანი ჯერ კიდევ ზის, ის ისევ ცუდად გრძნობს თავს, მას ჯანმრთელობა უფუჭდება, იქ ბავშვებს ან მშობლებს ვერავინ აქცევს ყურადღებას, ვერავინ უგვარებს რაღაც საყოფაცხოვრებო საკითხებს და ასე შემდეგ. ციხეში მჯდომი იტანჯება, რადგან ხვდება, რომ მის გამო უამრავი ადამიანი აღმოჩნდა ძალიან ცუდ მდგომარეობაში. ყოველთვის ყველა თავს იდანაშაულებს. იშვიათია ვინმე მთქვას მართალი ვარო. ყოჩაღი რეჟიმს ვებრძოდი, იმიტომ რომ როდესაც ბავშვის ბაღიდან გამომყვანი არ ყავს, როდესაც დედმამას ჯანმრთელობის პრობლემები აქვთ და შენ არ შეგიძლია მონაწილეობა მიიღო, ორგანიზება გაუწიო, გააკონტროლო და შეასრულო შენი ჩვეულებრივი მოვალეობები, ეს ცხადია ძალიან გძაბავს. დამატებით ფული. ციხეში ჯდომა ძალიან ძვირადღირებული რამ არის. ადვოკატები, გადაცემები, ნივთები, ეს ყველაფერი ოჯახის რესურსს ჭამს ძალიან სწრაფად და მასშტაბურად. Вот выполнить свои какие-то обычные обязанности, это, конечно, очень напрягает. Плюс по деньгам, сидение в тюрьме – это очень дорогая штука. Адвокаты, передачи, вещи – это ресурсы семьи съедает просто очень быстро и очень глобально. თუ ამ ინტერვიუს მოისმენს, თქვენი აზრის მიმართ კრიტიკულად განწყობილი ადამიანი შეიძლება იკითხოს, თუ კი ასეა, მაშინ რაში გამოიხატება ბრძოლა უსამართლობისა და იმ რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც კლავს დამოუკიდებლობას, რომელიც კლავს დემოკრატიას, რომელიც კლავს დამოუკიდებელ სამყაროსთან ყოველგვარ კავშირს და მაქსიმალურად გვიბიძგებს რუსეთისკენ და ავტოკრატიისკენ. მაშინ სად არის ჩვენი ბრძოლა? Автократии. Где же наша борьба? Ну, смотрите, надо себя разделять как профессионала, как журналиста и как человека, который... ვფიქრობ, უნდა განვასხვაოთ საკუთარ თავში პროფესიონალი, ჟურნალისტი და აქტივისტი. ეს რთულია. ჩვენ გვეჩვენებოდა, რომ 2006-2010 და 2015 წლის არჩევნებზე უმრავლესობა ლუკაშენკოს უჭერდა მხარს. დიახ, ის დიქტატორია. აწყობილი აქვს აბსოლუტურად ავტორიტარული რეჟიმი. დიახ, ის ახშობს ყველანაირ სამოქალაქო თავისუფლებას. მაგრამ გვქონდა ისეთი შეგრძნება, რომ ბელარუსების ნახევარზე მეტი ირჩევს მას. მე ვერ ვიტყვი. ხალხო, იცით, მე ყველაფერი კარგს ვუჭერ მხარს, ყველაფერი ცუდის წინააღმდეგი ვარ. არ ვეთანხმები რეჟიმს, არ გავესაუბრები მინისტრებს და ბიზნესმენებს. ისინი შეკრულები არიან. ჩვენ ჟურნალისტები ვართ და არა აქტივისტები და ვცდილობთ კარგად განვასხვავოთ ეს. თუ წერ სვეტს, წერ ჩემით, მაშინ თავისუფლებას მივცემ გარკვეული პუბლიკაცია დავუშვა. თუ წერ ახალ ამბავს, ვცდილობ მაქსიმალურად ობიექტური ფაქტები აღწერო. ჩვენ შეიძლება ხვდებოდეთ, რომ უნამუსოდ იტყუებიან, ხომ? ლუკაშენკო იძახის, რომ პროტესტის პიკის დროს მინსკში იყო 40,000 ადამიანი. იქ იყო მინიმუმ 300,000. ეს ის არის, რაც ჩვენი თვალით ვნახეთ, ვიდექით და ვითვლიდით, კვადრატებითაც და სხვადასხვა მეთოდიკების გამოყენებითაც. კოპტერებიც ითვლიდნენ ამ ხალხს. ისინი ბევრნი იყვნენ, მაგრამ ჩვენ მაინც ვასახელებდით ლუკაშენკოს შეფასებას. აი ფოტო, აი დაახლოებით გამოთვლა და თქვენ შეგიძლიათ შეაფასოთ, იტყუება თუ არა ის. რთულია, ვხვდები, რომ ჩვენ ამ ბრძოლის ფაქტობრივი მონაწილეები ვართ. და თქვენ რატომ დაგაკავეს? როგორ ფიქრობთ? თქვენ ძალიან მკაფიოდ გაავლეთ ზღვარი და პრინციპში ეს პროფესიული ეთიკა, რომლის დაცვასაც ყოველთვის ვცდილობთ. მაგრამ სისტემამ დაგსაჯათ, როგორც ჟურნალისტი, თუ სისტემამ დაგსაჯათ, როგორც აქტივისტი. Вот, она именно это и посчитала, да, что это именно... დიახ, სწორედ ასე ჩამთვალა, რომ სწორედ ჩვენ ვიყავით 2020 წლის მოვლენების ორგანიზატორები. ეს ცხადია, გადამეტებული შეფასება იყო, მართლაც სჯერათ, რომ არსებობს რაღაც მეთოდური სახელმძღვანელოები, რაღაც წესები, რომელთა დახმარებითაც შეიძლება ამ ყველაფრის ორგანიზება. მათ შორის ჟურნალისტების მეშვეობით. მაშინ, რატომ არ შეუძლიათ არაფრის ორგანიზება საკუთარი მედიის და რუსული პროპაგანდისტების ძალებით, რომლებშიც უამრავ ფულს დებენ?
რამე მკვეთრი მხარდაჭერა მაინც, ესეც ცუდად გამოსდით. თავად ლუკაშენკოსაც კი პერიოდულად არ სჯერა, იწყებს ნერვიულობას, ნამდვილად უყვარს ის ხალხს თუ არ უყვარს. მე დამაკავეს თავდაპირველად გადასახადებისგან თავის არიდების ბრალდებით. იმ კომპანიის გადასახადებზეა საუბარი, რომელშიც ვმუშაობდი. ეს სასაცილოა, რადგან თუთბაი ეს იყო დიდი კომპანია, რომელშიც მუშაობდა სადღაც 300 ადამიანი, სადაც იყვნენ ბუღალტრები, ფინანსური დირექტორები, სადაც უამრავი ადამიანი იყო, ვისაც ევალებოდა გადასახადების გადახდა. ჟურნალისტი არ ახორციელებს გადასახადების დარიცხვას ან დაანგარიშებას, ვერანაირად ვერ მოახდენს გავლენას და ეს აბსოლუტურად ნათელი იყო ყველასთვის. ეს ბრალდება საკმაოდ აბსურდული იყო. ჩვენ ბელარუსში გვაქვს ციხეში კორპორატიული ჩასმის ასეთი არაჩვეულებრივი პრაქტიკა. როდესაც კომპანიის დიდი ნაწილი მიჰყავთ 10-15 კაცი გადასახადებთან დაკავშირებული ბრალდებით. მიჰყავთ სხვადასხვა ადამიანები, შეიძლება იყოს ლოგისტიკის სპეციალისტები, მარკეტოლოგები. არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ ხალხის ნაკრები და მესაკუთრისგან ითხოვენ ფულს. ანუ არაფერი პირადული, მხოლოდ ბიზნესია. ამიტომაც ჩანდა, რომ ჩვენთანაც იგივე ისტორიაა, თუმცა გასაგები იყო, რომ პოლიტიკური მდგენილიც იყო. საბოლოო ჯამში დაგვადანაშაულეს ასევე სანქციებისკენ მოწოდებაში და სხვა მოქმედებებში, რომლებიც ბელარუსის რესპუბლიკას ზიანს აყენებს და მტრობას აღვივებს, მაგრამ ის საკმაოდ სასაცილოდ გააკეთეს. ბრალდების მეორე მუხლს რაც შეეხება, იქ არ იყო არც ერთი ჩემი ტექსტი და ვისია ეს ტექსტები, წარმოდგენაც კი არ მაქვს. თუმცა ამას საერთოდ არანაირი მნიშვნელობა არ ჰქონდა. მტრობის გაღვივება. ესეც ახალისო ისტორიაა. ესე იგი იყო გაკეთებული ექსპერტიზა, შინაგან საქმეთა სამინისტროს ორმა თანამშრომელმა გადაწყვიტა, რომ ისინი დიდი ფილოლოგები არიან და ჩაატარეს ჩვენი ტექსტების ექსპერტიზა. და იმ ტექსტებში, რომლების გამოც წარმოიდგინეს ბრალი, სიძულვილის გაჩაღების მსგავსად კი ვერ ნახავდი, რადგან ამის შესახებ იქ არაფერი ეწერა. ეს ტექსტი იყო სანქციების შესახებ და ექსპერტიზის აღწერილობაში წერია, რომ ავტორი ირონიით აღნიშნავს, რომ ან ავტორი ვარაუდობს. კი, ვარაუდობს. აღიარებთ? კი, ვაღიარებ. კი, ირონიით აღნიშნა. ანუ ეს იყო იურისტის მიერ ამოკითხული ჩვეულებრივი ჟურნალისტური ტექსტი, სადაც ცხადია, არავითარ გაღვივებაზე არაფერი წერია. ტექსტია იმაზე, თუ როგორ იცვლება სანქციების გამო ბიზნესი, იმაზე, რომ თუ კონკრეტული სანქციები შენ არ შეგეხება, ეს მოდუნების საფუძველი არ უნდა იყოს, რადგან ხვდები, რომ ამ პაკეტს შედეგი მოჰყვება. Где там можно рассмотреть разжигание ненависти, я не знаю и не представляю, и, в общем, объяснить это было совершенно невозможно. და ბოლოს მიხვედით შემდეგამდე, ტერორისტულ საქმიანობასთან დაკავშირებული პირი. ასეა? Да. დიახ, ისევ გამოდის, რომ ეს გარკვეული ფორმალობაა ყველასთვის, ვინც ბრალდებულია ამ ორი მუხლის მესამე ნაწილების თანახმად. მტრობის გაჩაღება, სანქციებისკენ მოწოდება და სხვა მოქმედებები, რომლებიც ბელარუსის ინტერესებს არ ღვევს. ხოთაშორის მე სანქციების წინააღმდეგი ვარ, რაც ასევე სახალისოა. არ აქვს მნიშვნელობა, ესე იგი, სახელმწიფო შენ ტერორისტსაც გიწოდებს. მე იმ მომენტში ჯერ კიდევ ბელარუსში ვიყავი და რა თქმა უნდა ეს დიდ დისკომფორტს იწვევდა. გარდა იმისა, რომ ფიზიკურად ეს ძალიან მოუხერხებელი იყო. არ შეგიძლია საკუთარ სახელზე გააფორმო ტელეფონის ნომერიც კი. ვერ იხდი ბინის გადასახადს და ასე შემდეგ. თქვენ თქვით, რომ სანქციების წინააღმდეგი ხართ. თუ შეიძლება ძალიან მოკლედ, რატომ ფიქრობთ ასე, რა არგუმენტი გაქვთ? Желаете? Почему вы думаете, что какой аргумент? Я за очень... მე ძალიან წერტილოვანი და კონკრეტული სანქციების მომხრე ვარ. ბელარუსი იღებს მონაწილეობას უკრაინასთან ომში. ამიტომაც ბელარუსის სამხედრო საწარმოს წინააღმდეგ აწესებენ სანქციებს. იღებენ შეზღუდვებს, ექსპორტის აკრძალვათანაც სრულიად. არავითარი მიწოდება ორმაგი დანიშნულების საქონლის იმპორტით და ასე შემდეგ. ეს კარგად მესმის. ხოლო ის სანქციები, რომლებიც ვრცელდება ვიღაც პირებზე, რომლებიც საერთოდაც გაუგებარია თუ რა კავშირში არიან დავუშვათ, სანქციის პირველი ტალღა ეხება, ვთქვათ, ოლქის გუბერნატორით დაწყებული საშუალო ბიზნესით დამთავრებული. საერთოდ გაუგებარია, რატომ დაზარალდა ის, როდესაც უამრავი ადამიანი აგრძელებს მილიონობით და მილიარდობით დოლარების გამომუშავებას სხვადასხვა სქემით. ვიღაცას კი უკვე მოხვდა და სულაც არ არის გასაგები, რის გამო. მე მინდა რომ ეს უფრო მოქნილად გამოიყენებოდეს, ანუ როგორც ტრამპმა თქვა. ანაკეთებთ ამას, ან ვაწესებთ სანქციების ასეთ პაკეტს. მათ ეს არ ეხებათ, ხელისუფლება თავს პირიქით გრძნობს ძალიანაც დაუსჯელად. სანამ ისინი სანქციებს აწესებდნენ, ჩვენ შემოვლითი გზებით უკვე გამოვიმუშავეთ რამდენიმე მილიარდი დოლარი. На обходе вторых мы заработали несколько миллиардов долларов.
კიდევ ერთი შეკითხვა, თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, რა გეხმარებოდათ, როდესაც წინასწარი დაკავების იზოლატორში იმყოფებოდით? რა ფაქტორი მოქმედებდა თქვენზე, რა იყო თქვენი საყრდენი? Какой фактор на вас влиял позитивно и поддерживал? Где вы находили, не знаю, опору, может? Семья. ოჯახი, ახლობლები, მეგობრები, ყველა ვინც წერილებს მწერდა, ვინც ტელეგრამებს მიგზავნიდა. წინასწარი დაკავების იზოლატორში ტელეგრამები უფრო მოდიოდა ვიდრე წერილები. პოსტიდან 1-2 სიტყვის გაგზავნა მარტივია. ისიც რომ ვიცოდი რომ ოჯახს ეხმარებოდნენ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩემები მწერდნენ რომ მაგალითად პეტიამ დარეკა, აი ეს გადმოგვცაო, მაშამ დარეკა, რაღაც გადასცა ძმისშვილს, დედას. რაიმე პატარა საჩუქარი ან კიდევ რამე, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. როდესაც ხვდები რომ ახლობლებმა შენები წაიყვანეს პოლიკლინიკაში და უკან, გადაწყვეტეს გარკვეული შეთვის მნიშვნელოვანი საკითხი, ეს ხომ ძალიან მნიშვნელოვანია და როგორც წესი, ეს ხდება უპრობლემოდ, რადგან ეს უბრალოდ მხარდაჭერის სიტყვები არ არის, რომლებსაც წერილებშიც იშვიათად ვკითხულობდით, რადგან ცენზორი ცდილობს ასეთი წერილები შენამდე არ დაუშვას. წერილები იმის შესახებ, რომ ჩვენ გავიმარჯვებთ, შენით ვამაყობთ, ასეთი წერილები ციხეში არ შემოდის. მაგრამ ის რომ შენმა მეგობრებმა დაურეკეს, ბებიაშენს და დაბარეს მისი ბოსტანი ან მსგავსი რამ, გააკეთეს, მოაგვარეს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან მშველოდა, რადგან ხვდები რომ მთელი ოჯახის ცხოვრება ძალიან დაირღვა შენ გამო. ამიტომაც ოჯახისთვის გაწეული ნებისმიერი დახმარება ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მზია ამაღლობელი, თითქმის მთელი საქართველო ახლა მის შესახებ ფიქრობს და განიცდის. რას ეტყოდით როგორც ჟურნალისტი ქალი, რომელიც ასევე ნამყოფია წინასწარი დაკავების იზოლატორში 10 თვის განმავლობაში? ყველაზე მნიშვნელოვანი რამ, რაც თქვენგან უნდა გაიგოს. მოითმინოს და იმედი იქონიოს, სჯეროდეს რომ მეგობრები, კოლეგები, თანამემამულეები შეძლებენ და გააკეთებენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ყველაფერზე მნიშვნელოვანია. Для всех это важнее всего на самом деле. და ბოლო კითხვა, გეგმა B. თქვენს ახალ ასპარეზს გააჩნია ძალიან სიმბოლური დასახელება. მაინტერესებს, როგორი გეგმა B შეიძლება იყოს იმ გარემოში, იმ სიტუაციაში, როგორც ბელორუსში იყო და ახლა როგორიც საქართველოშია. Может быть, в обстановке и в ситуации, которая была в Беларуси, и какая сейчас в Грузии? დიახ, ეს იყო ჩემი საყვარელი გამონათქვამი მთელი 2020 წლის განმავლობაში, რომ ყველაფერი ისე ვერ მიდის, როგორც საჭიროა და ჩვენ გეგმა B გვჭირდება. იმიტომ რომ ნამდვილად მქონდა შეგრძნება, რომ შეტევები იმდენად ძლიერია, იმდენად წაგვიღო და ხვდები რომ ხელისუფლებამ შეიძლება გაანადგუროს თუთბაი, როგორც წარმატებული კომერციული არაჩვეულებრივი მედია. ამიტომაც გვჭირდება გეგმა B, გვჭირდება დივერსიფიკაცია, გვჭირდება სხვა ვარიანტები, გვჭირდება მანევრები, გვჭირდება გააზრება იმისა, თუ სად შეიძლება ზოგჯერ უკან დახევა, გადაჯგუფება, სხვა მიზნების დასახვა. ეს ყველაფერი შეიძლება იყოს, მაგრამ ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ხალხის გადარჩენა. ეს ახლა ბელარუსულ საზოგადოებაში კრიტიკული განხილვის ხშირი თემაა. რა ჯობია, დარჩენა თუ ხალხის გადარჩენა და წასვლა. Сейчас очень дискутируется в белорусском обществе, да, там что важнее, там разрушить режим или все-таки спасти людей. დიახ, მოვუსმინეთ თქვენს ინტერვიუს Deutsche Welle-ზე, სადაც ცდილობთ დაასაბუთოთ თუ რატომ არის საჭირო ქვეყნიდან წასვლა და საკუთარი თავის გადარჩენა. დიახ, მივმართავ ყველა ჩემს კოლეგას. თავს გაუფრთხილდით. ჩვენ გარეშე ნამდვილად არ გამოვა არაფერი. ჩვენ გარეშე რუსული პროპაგანდა უბრალოდ მართლაც შეჭამს ჩვენს ქვეყნებს. Случилось еще и, наверное, не случится, он очень большой. Хотя цена, честно говоря, тоже такая оказалась достаточно дорогая. ამასობაში ამერიკაში ტრამპის სრული თავისი საპრეზიდენტო ძალაუფლების დემონსტრირებით მსოფლიო საინფორმაციო ველის ტოპ ახალ ამბებს ქმნის. არც მთლად ისეც, როგორც ქართულ ოცნებას გაუხარდებოდა ჩინეთთან და ირანთან ურთიერთობები, ივანიშვილს და ტრამპს აშკარად სხვადასხვაგვარად აქვთ წარმოდგენილი. გარდაქმნის გზა და იმპერიული პრეზიდენტობის ამერიკული გამოცდილების ანალიზი იულია სავჩენკოსთან ინტერვიუში. უნდა აღენიშნოს, რომ აშშ-ში დადგენილი წესრიგის საფუძველის რყევას ახალი პრეზიდენტის საფირმო სტილი უწოდეს. არის თუ არა მართვის ამგვარი სტილი აშშ-ის ისტორიაში პრეცედენტული, ვესაუბრე ტენესის უნივერსიტეტის პოლიტოლოგიის პროფესორს ანდრეი კარაპკოვს. მრავალი რამ უკვე ითქვა იმ კანონების საფუძველზე, რომელსაც ტრამპმა პრეზიდენტობის პირველ 2 დღეში მოაწერა ხელი.
არის აშკარა ბიძგი, ძალაუფლების უფლებამოსილების მოკრება პრეზიდენტის ოფისის ხელში, ცდელობა. მინდა გკითხოთ, არის თუ არა ეს ამერიკის ისტორიაში პრეცედენტი და თუ კი, მაშინ როგორ შეიძლება განვითარდეს? რა შედეგებით დასრულდა წინა მცდელობები? დიახ, ასეთი კონცეფციაც კი არის იმპერიული პრეზიდენტობის, რომელიც პერიოდულად ჩნდება. შეიძლება ვახსენოთ რუზველტის იმპერიული პრეზიდენტობა. ნიქსონის დროს კი კონცეფცია გაჩნდა და საინტერესო ფორმები მიიღო. გარკვეულწილად რეიგანის დროსაც ხდებოდა. ნიქსონი, როდესაც ხელისუფლებაში მოვიდა, როგორც ტრამპმა, შესანიშნავად ესმოდა, რომ ის არის სახელმწიფო აპარატის ანათემა, განსაკუთრებით დიპლომატებისთვის, მაკარტის კომისიაში მისი როლის გათვალისწინებით. და მან თეთრ სახლში პარალელური სტრუქტურების შექმნა დაიწყო. მან დანიშნა, ვთქვათ, უილიამ როჯერსი სახელმწიფო მდივნად. ცოტას თუ ახსოვს საერთოდ, როგორ გამოიყურებოდა უილიამ როჯერსი, მაგრამ ძალიან ძლიერი ფიგურა დანიშნა, პოლიტიკურადაც და კონცეპტუალურადაც. ჰენრი კისინჯერი ეროვნული უსაფრთხოების თანაშემწედ. იმ დროს ჯერ კიდევ თანაშემწე იყო. და არსობრივად კისინჯერმა თეთრ სახლში მეორე დეპარტამენტი შექმნა. ანუ როჯერსი სამეფო დაკრძალვებზე ძალზედ მოწესრიგებულად დადიოდა, ცერემონიალურ ღონისძიებებზე, ხოლო კისინჯერი რეალური პოლიტიკით საქმიანობდა. ყველა ფორმალური ინსტიტუტის გვერდისავლით და ჟურნალისტების გვერდისავლით. ეს ნიქსონისთვის ძალზედ დამახასიათებელი იყო. და გარკვეული პარალელიც იყო, ზუსტად რომ ნიქსონის ჟურნალისტებთან და პოლიტიკოსებთან ურთიერთობის ჭრილში. ამგვარი პერიოდი არის ხოლმე, ხშირად კრიზისების დროს, ან საგარეო პოლიტიკის მიმართულების, ან ხერხების საფუძვლიანი გადახედვის დროს. ვნახოთ, რამდენად წარმატებული იქნება ტრამპი. ვხედავთ, რომ პირველ რიგში მის მიმართ ახლა ოპონენტების მხრიდან დამოკიდებულება გაცილებით სერიოზულია. ის რაღაც ოპერაციის სახით უკვე აღარ განიხილება. პირიქით, დემოკრატებიც და რესპუბლიკელი ოპონენტებიც ცდილობენ გაერკვენ, თუ რაში მდგომარეობს ტრამპის ფენომენის სიღრმისეული ფესვები. ის უკვე მომზადებული გუნდით მოვიდა და ჩანს, რომ მოქმედების პროგრამით მოვიდა. ვხედავთ ძალიან ხისტსა და რადიკალურ ზომებს, რომელსაც პირველ დღეებში ახორციელებენ. ემიგრაციულ საკითხებზე, იდენტობის პოლიტიკის საკითხებზე. როგორც ჩანს, მალევე სხვა მიმართულების ნაბიჯებიც მოჰყვება. როდესაც ამბობენ, რომ ეს კანონები, რომლებიც გამოიცადა ამა თუ იმ ზომით კონსტიტუციას ეწინააღმდეგება და მის ცვლილებას მოითხოვენ, საერთოდ შეიძლება ტრამპი ასეთ ნაბიჯზე წავიდეს და კონსტიტუციაში რაიმე ცვლილების შეტანა დაიწყოს. დარწმუნებული არ ვარ, რომ მას ეს სჭირდებოდეს. საქმე იმაშია, რომ ნებისმიერი საკონსტიტუციო საკითხი უმალვე სასამართლოებში წავა. ვხედავთ, რომ დემოკრატიული შტატების 22-მა გენერალურმა პროკურორმა უკვე აღძრა საქმეები აშშ-ის ტერიტორიაზე, დაბადების მიხედვით მოქალაქეობის მინიჭების ირგვლივ. ეს იქ მოიხარშება. სასამართლოს სისტემის ყველა საფეხურს გაივლის და უზენაეს სასამართლოში მივა. სადაც წონასწორობა ახლა არის 6-3-ზე. და შეიძლება უფრო მეტადაც შეიცვალოს ტრამპის პრეზიდენტობის დროს. დარწმუნებული არ ვარ, რომ უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილება ტრამპის ოპონენტებს გაახარებს. ეს არის საკითხი აშშ-ის ტერიტორიაზე დაბადების შემთხვევაში მოქალაქეობის მინიჭების შესახებ, ვინაიდან არსებული პრეცედენტები, ასე ვთქვათ, ორივე მიმართულებით მიდის. ერთის მხრივ უზენაესი სასამართლოს 1898 წლის გადაწყვეტილება იყო, რომელმაც არამოქალაქეთა ოჯახებში დაბადებულ პირთა მოქალაქეობის მიღების უფლება დაადასტურა.
მეორეს მხრივ კი არის პრეცედენტები, შეთანხმებებიც კი, რომელიც ამბობს, რომ აშშ-ის ტერიტორიაზე ყველა პირი არ იღებს მოქალაქეობას. თქვათ შეთანხმების არსებობის დროს დიპლომატების შვილები. ამიტომაც სასამართლომ სავსებით შეიძლება განაცხადოს, რომ კონსტიტუციის მე-14 ჩასწორება აშშ-ის ტერიტორიაზე არალეგალურად მყოფი ადამიანების ბავშვებზეც ვრცელდება. ამიტომ ვფიქრობ, რომ ტრამპი ტაქტიკურად ძალიან ხელსაყრელ პოზიციაშია, ვინაიდან ბოლო ინსტანცია იქნება ძალზედ კონსერვატიული უზენაესი სასამართლო. სათვალე დასრულებულია. შევხვდებით ერთ კვირაში. დროებით.